გამარჯობათ მეგობრებო, მოგესალმებით უკვე დღეს მეორედ, დღეს დილასაც ვიყავი ეთერში. ასე რომ დღეს ჩემ ყოველს ძალიან საინტერესო ჩემი აზრით სტუმარი, რომელიც თანაც იმედია რომ საინტერესო საუბარი გამოგვივა. ჩემი სტუმარია მამუკა არეშიძე, მოგესალმებით ბატონო მამუკა. ძალიან დიდი მადლობა რომ გვეწვიეთ ჩვენთან სტუდიაში და შეგვიძლია რომ ვისაუბროთ ჩემთვის საინტერესო მიმდინარე რაღაც პოლიტიკურ ამბებზე, მაგრამ ვისაუბროთ უფრო რაღაცა იდეების თვალსაზრისით. ანუ დავახასიათოთ სად ვართ, რა ქვეყანა ვართ, რა შესაძლებლობა გაგვეხსნა ან გვეხსნება, ან რა შესაძლებლობები და გამოწვევებია თქვა ჩვენი საზოგადოების წინაშე და როგორ ვართ ამ შესაძლებლობებისთვის და გამოწვევებისთვის მომზადებული. ანუ რა, ანუ დრო დავიწყოთ ჩვენი პოლიტიკური ქვეყნის პოლიტიკური სიტუაციის შეფასება. საკმაოდ დიდი ხანია ესეთი მწვავე კრიზისში ვართ, აი 20-დან დაწყებული რაღაცა კრიზისში მოდივართ და პლუს უცბად გაგვიჩნდა შესაძლებლობები, რომლებსაც ვერ წარმოვიდგენდით, ცოტა ხნის წინ ჩემი აზრით, მე ყოველთვის ვერ წარმოვიდგენდი, რომ ასეთი რეგიონალური მოვლენები განვითარდებოდა, რომელიც ჩვენთვის რაღაც შესაძლებლობებს გახსნიდა და ამ ფონზე ჩვენ შიგნით პოლიტიკურად ჩემი აზრით, ყოველთვის რა პროცესშიც მე მონაწილეობ, როგორც აქ პარლამენტარი და რაღაც პოლიტიკაში ჩართული ადამიანი, მე მეჩვენება, რომ ჩვენი ასე ვთქვათ პოლიტიკური ორგანიზმი არ არის მზად იმისთვის, რომ მსგავსი ტიპის რაღაც გამოწვევებს ეფექტურად უპასუხოს. თქვენი აზრი და თქვენი პოზიცია მაინტერესებს ზოგადად ანუ ქართულ პოლიტიკურ ვითარებაზე, იმიტომ რომ მე ვიცი, რომ თქვენ ძალიან დიდი ხანია ჩართული ხართ და არა მარტო ქართულ პოლიტიკას აკვირდებით, არამედ რეგიონალურ პოლიტიკასაც აკვირდებით. ასწავლით, ჟურნალისტური გამოცდილებაც გაქვთ, ანუ ხართ ადამიანი, რომელსაც ჩემი აზრით მარტივი უნდა იყოს საუბარი. და ნუ ჩვენ გვაქვს სრული თავისუფლება, რომ ამ თემებზე ვილაპარაკოთ გულწრფელად, არაფერი დასავ ნებისმიერ კითხვას მე ვუპასუხებ და თქვენ როგორც ინებებთ, მაგრამ ნებისმიერ შემთხვევაში სრულიად თავისუფალი გარემო გვაქვს. მოკლედ კიდევ ერთხელ დიდი მადლობა და დავიწყოთ თქვენი ზოგადი შეფასებით, სად ვართ ახლა, რა მდგომარეობაში ვართ ქართული საზოგადოება, განსაკუთრებით მისი პოლიტიკური სპექტრი. მოგესალმებით და დავიწყებ იმით, რომ რეზო გაბრიაძეს აქ ნათქვა მე, რომ ჩვენ გაკვეხებული ვართ ღობეში აზიასა და ევროპას შორის. ესეთი ხატოვანი ნათქვამია, ბუნებრივია. ოღონდ აქ ლაპარაკი ფიზიკურ გაკვეხებაზე არ არის საუბარი იმაზე, რომ აზია ვარ თუ ევროპა. აქ არის საუბარი ალბათ ასე ვთქვათ ფსიქოლოგიურ ფაქტორზე. მენტალურ დამოკიდებულებაზე ბუნებრივია, რომ ვერ მიგვიღია გადაწყვეტილება რანი ვართ, რა შეგვიძლია, რას თავაზობ სოფლიოს და რას ვითხოვთ მისგან. ნუ შევეცადოთ, რომ ტერმინების განმარტებები მაინც გავაკეთოთ. კი ბატონო. ხო და მოკლედ მე ამას იმიტომ ვამბობ, რომ მართლა 30 წელია უკვე გრძელდება და სხვა შორის გარკვეული ფსიქოლოგიური ისეთი მდგომარეობა გამოიკვეთა, რომ აი ამ კამათში და ერთმანეთთან დაპირისპირებაში კომფორტულად გრძნობ თავს. პოლიტიკური ელიტისთვის ეს არის ასე ვთქვათ მისაღები ფორმა. როდესაც შენ კომფორტულად გრძნობ ასეთ დაპირისპირებაში თავს და დაპირისპირების ხარზე ახერხებ ერთ თვით რეალიზაციას და მეორეც ერთი საზოგადოებისთვის დანახებას, იმისი რა შეგიძლია. უცნაურია, მაგრამ ეს ასეა. სოდაშორის აი ქუჩის მაგალითი რო გავიხსენოთ. პატარა ბიჭების თემა რო ავიღოთ, ხო, პატარა ბიჭებში არის ესეთი კატეგორია, რომელიც ესე იგი მუდმივი დაპირისპირების შექმნით თვითდამტკიცებას ახსენს თავისთავად და მეორეც ერთი ჩვენებას იმისი, რომ შეუძლია რაღაცა და ბიჭია. ეს ამახასიათებელია სამწუხაროდ ქართული პოლიტიკის ელიტის ძირითადი ნაწილისთვის და საერთოდ ცხოვრების წესად იქცა. აი თავიდან რა ხსენეთ, აი ევროპასა და აზიაში შორის ვარ თუ გაკვეხებულიო, მენტალური დამოკიდებულება, აი როგორია აი აზიაში და როგორია სანამ ჩვენში და იმას ვიტყვით, აი თქვენ როგორ ანუ როგორ განმარტავდით განსხვავებას ამ ორ დამოკიდებულებას შორის? ის როგორ არის ახლა, მე მაგალითად ეს უფრო ასე ვიტყოდი, რომ მე ვერ გზნობ ამას, მართალი გითხრათ, უბრალოდ ხატოვანი ნათქვამის გამო გამოვიყენე, იმიტომ რომ საზოგადოების დიდ ნაწილისთვის ეს არის აქტუალური თემა. ბოდი, მე უფრო რა ვიფიქრე, ისიც რომ თქვენ ხო არის გულისხმობთ მეთქი, რომ უფრო ჩვენთან აზიისკენ უფრო არის მუსულმანური კულტურა, ანუ სხვა კულტურა, რომელიც სხვა რაღაც, ჩვენ უფრო ქრისტიანული
ფესვებიდან წამოსული რაღაცა ხალხი ვართ, რომელიც უფრო შეიძლება კომფორტულად გრძნობდეთ დასავლეთთან თავს მაგის გამო. მაშინ მე ერთ რამეს გეტყვით. Tu ასე წავიდე ლაპარაკი. ხო, აი მე უბრალოდ ვკითხეთ, ეგ ხო არ იგულისხმეთ მე პირველი ეგ არა, ეს არ მიგულისხმეთ, რადგან ესე წავიდა, მაშინ გეტყვით, რომ ამ თვალსაზრისით, რაც თქვენ ახლა მკითხეთ, კავკასიური კულტურა განსხვავდება კავკასიური ისლამის და კავკასიური ქრისტიანობის განსხვავდება გარშემო ისლამისაგან და ქრისტიანობისაგან. სხვადასხვა მიუხედავად იმისა, რომ ერთის შეიძლება ეს საკვირველიც იყოს. აი მაგალითად კავკასიური მართლმადიდებლობას იმდენად სპეციფიური, ბევრი სპეციფიური კავკასიური ელემენტი აქვს, რომ წარმოუდგენელიც არის. მე მაგალითს მოვიყვა ნა ისლამთან დაკავშირებით. კავკასიური ისლამი, განსაკუთრებით სუნიტური ისლამი, იმდენად განსხვავდება გარშემო რაც ხდება, რომ აი დამახასიათებელი ნიშანელიც არის. მაგალითად, სუნიტური ისლამური სახელმწიფოებისთვის უმნიშვნელოვანესია შარიათის კანონების ბაზაზე ბაზირება, ხო, ეს არის მთავარი იდეოლოგიური გზავნილი და ისე ვთქვათ სახელმწიფო არსებობის და ერის არსებობის ბაზა. აქ არის სხვა რამე მთავარი, აქ არის ადათი, ტრადიცია, ცხოვრების წესი. ხო, დაკიდან გამომდინარე, ხშირ შემთხვევაში კავკასიელი მთიელებისთვის, ვთქვათ ისლამის მატარებელი მთიელებისთვის, ეს არის მეორადი შარიათის კანონი და ხშირ შემთხვევაში ეს კანონები არ მუშაობს. თავარი ამ წესმა იმუშაოს, ადათურმა წესმა. ეს მე მაგალითი იმიტომ მოვიყვანე, რომ უნიკალურობა ზოგადად კავკასიური რეგიონის და იქ არსებული სულიერი სივრცესი მეჩვენებინა. ასე რომ ჩემთვის ახლა მაგალითად ის ნაზავი რელიგიური, რაც არის კავკასიაში, ეს ის უნიკალურია და მე ვთვლი, რომ ამ უნიკალური მოზაიკით, რელიგიური მოზაიკით, რომელიც აქ არის დალაგებული, ეს არის ისლამი, მართლმადიდებლობა, ისლამი, ქრისტიანობა და იუდაიზმი და რასაკურველია სხვა ტიპის რელიგიებიც, მაგალითად მაზდეანობა და ზოგიერთი სხვა კიდევ, ეს ქმნის უნიკალური მოზაიკას, რომელიც ღერძი არის ერთი საერთო. და ეს დაფუძნებული იმ ცხოვრების წესზე, რომელიც საუკუნეების განმავლობაში მანამდე არსებობდა და დღემდე გრძელდება. Ну, არსებობს ახლა გარკვეული ქცევათა კოდექსი, ხო? აი ახლა მაგალითად ხშირად ესეთი ახალგაზრდებს საუბრობენ ხოლმე, ხშირად მოყავთ სამურაის, მაგალითად სამურაის კოდექსი, ხო? ეს არის ბუსიდო, რა. აქაც არსებობს ესეთი კოდექსი, არსებობდა საუკუნეების განმავლობაში, სახელი მხოლოდ ერთ-ერთი მათგანის შემოგვინახა ისტორია. ეს არის ჩერქეზული მორალური კოდექსი, ნუსხა, ქცევის წესები, ქვია ხაბზე. აი ესეთი სხვაგანაც იყო კავკასიაში, ვაინახურტომებში იყო, სვანეთში იყო, სხვაგანაც იყო, მაგრამ სახელი აღარ შემოგვჩა უბრალოდ ამის. მე ამის იმის თქმა მინდა, რომ ეს ძალიან შორს დაგვიყვანს ეს საუბარი, ეს არის ქცევათა წესი, გაწერილი პრაქტიკულად, ეს არ ნიშნავს ფურცელზე წერილი, ეს იყო ზეპირსი თქვი, რაც გადაიცემოდა, მაგრამ ეს აუცილებელი შესრულებელი იყო ნებისმიერ პიროვნებას. მე უბრალოდ ის ვიფიქრე, რომ აი ეგ ხო არ იგულისხმებოდა მეთქი ამ ჩვენს გაკვეხებულობაში, როცა ვერ გაგვიკვევია საით უნდა ვიყოთ. აი როცა ვერ გაგირკვევიათ, რომელიც როგორც ახლა მე ვთქვი და მე თქვენ გაიმეორეთ, ეს არის შეიძლება შემთხვევაში ხელოვნური, გასარკვევის არაფერი არის. აქ ნათელია ჩემთვის მაგალითად ყველაფერი და საზოგადოების დიდი ნაწილისთვის, მაგრამ აი ეს პოზა მოწონთ, რომ ამას თვითონ ვერ გაარკვიეს. თორე ისე სინამდვილეში რასაკვირველია, უნიკალური აი ამ სივრცის კავკასიური კულტურის წარმომადგენლები ვართ, რომელსაც ბევრად უფრო ახლოა ევროპულ კულტურასთან, ვიდრე აი ამ ტრადიციულ აზიურ კულტურასთან, რომელსაც ჩვენ ხშირად ვქმნიან. აბა არჩევანი არ გქონია ფაქტიურად? არა, არჩევანს არა ლაპარაკი, ეს გამორიცხულია. ხო, მე ვერ ვხედავ სხვა. მე არაერთხელ მითქვამს, რომ შეიძლება მე ვაკრიტიკებდე, ვთქვათ, ზოგიერთ მიდგომას, ხედვას, ვაკრიტიკებდე შეფასებას ევროპული ფასეულობების, რომელიც ჩვენთან მოდურია. და ზოგიერთ შემთხვევაში ზოგიერთი ევროპული ჯგუფის, ვთქვათ, რაღაც საკითხზე განსაკუთრებული ყურადღების გამახვილებას, რაც შეიძლება ნაკლებად მისაღები იყოს, მაგრამ თვითონ ვექტორს არ აქვს ალტერნატივა, ეს გამორიცხულია. არა იმიტომ, რომ აქვს ერთიანი სულიერი სივრცეა და თქვა. პრაგმატული მოსაზრებებითაც გამომდინარე, ჩვენ გვჭირდება გარკვეული ქოლგა, ეკონომიკური უსაფრთხოების იქნება, ფიზიკური უსაფრთხოების იქნება, სხვა ტიპის უსაფრთხოების, რომელიც ეს სუფთა პრაგმატული მიდგომა, რომელიც აუცილებელია ქვეყნისთვის და ევროპა ამის გარანტორია. ყოველ შემთხვევაში ევროპაში ეს მეთოდოლოგია აპრობირებულია.
აი სულ ყველაფერს თავი რო დავანებოთ, აი როგორც მაგალითად ახლა ეს წარმოვიდგინოთ ველაპარაკები თქვათ ორთოდოქს ბოსნიელ ან ალბანელს და იგივეს გეუბნებათ. აი გეუბნებათ იმიტომ რომ ის პრაგმატულ მხარეს აცნობიერებს ამ საკითხისა თორე მისთვის ევროპული სივრცე სულიერების თვალსაზრისით შეიძლება სულაც არ იყოს ახლობელი და მისთვის უფრო ახლობელი იყოს თქვათ არ ვიცი, ну, ეგვიპტური ან ახლო აღმოსავლური სხვა ქვეყნის. ხო და, ну, ასეა თუ ისეა, გასარჩევი და სალაპარაკო საკამათოა, მანდ არაფერი არ არის. აი, მაშინ რა განგვასხვავებს? აი, მაგალითად, სიტყვაზე ის ღირებულებები, რომელიც დასავლეთში რაღაც პრაქტიკებში გადავიდა, ხო? ანუ, ერთი რაღაც ღირებულებს მეორე მოქმედებაში გადაიზდება და, ну, ალბათ ასეთი მაგალითი რო ვთქვათ, რაღაც არის სამართლიანობის გაგება, რომელსაც მეორე ჭირდება ისეთი ინსტიტუტი, როგორც სასამართლო სისტემა, რომელსაც ნდობა ექნება, ხო? და თქვათ ამის შექმნა ამ დასავლურმა ტიპის საზოგადოებებმა მოახერხა სხვადასხვა ფორმით, კონტინენტური იმით, რაღაცა ბრიტანული სტილით, ასე ისე, მაგრამ გააკეთეს. და აი ჩვენ მივხვდეთ იმისა, რომ რაღაც თვალსაზრისით და ზოგადად თავს თვლით, რომ რაღაც ევროპელი ხალხი ვართ, მე მესმის ასევე რომ ჩვენ 100 წლიანი ჩავარდნა ქონდა კომუნისტური და ასე შემდეგ, მაგრამ აი ბოლო 30 წლის განმავლობაში მაშინ როდესაც იქით ამ ხრიდან აი სრული მზადყოფნა უზარმაზარი დახმარება 30 წლის განმავლობაში დასავლეთიდან მიღებული ალბათ ერთ-ერთი უმსხვილესი დახმარება თუ რომელიმე ქვეყანას მიუღია რაღაცნაირი ტექნიკური საპორტი კონსულტაციით იქნება თუ რაღაც სამთავრობო დახმარება იქნება და მე ხედავთ ამისაც ჩვენ ძალიან გვიჭირს რომ აი იმ საზოგადოების ის რეალური ღირებულებები გადმოვიტანოთ ჩვენ საზოგადოებაში რაც დასავლეთში არის. რა არის ამის განმაპირობებელი თქვენი აზრით? Ну, დაუშვათ რომ ზოგიერთი ფასეულობების მისაღებად არც არის მზად ერი და ვერც იქნება, მე ეს შრაბეჭდება მჩება. ეს არის გარკვეული მორალური კატეგორიები, რომელსაც მე ლაპარაკი არ მინდა აბროდო. არსებობს მიდგომები, რომელიც არის აქ ტრადიციულზე და არატრადიციულზე არ არის ლაპარაკი. არის რომელიც არის შენთვის ახლობელი, ან არ არის ახლობელი. სხვა შეიძლება უნდა ითქვას, რომ თვითონ ევროპული ქვეყნებში აი ეს კატეგორიები ზოგ შემთხვევაში მე ვხედავ რომ მიუღებელია. ხოლო უნგრეთის ყოდაღებულ მაგალითს არ მოვიყვანე, იმიტომ რომ უნგრეთი ამ შემთხვევაში ამოვარდნილია პოლიტიკური თვალსაზრისით საერთო ქსოვილით. აი, ავიღოთ მაგალითად სლოვენიის მაგალითს, რომელსაც კარგად ვიცნობ. სხვა შორის უნდა გითხრათ 2017 წელს ვიყავი უნგრეთის მთავრობის მრჩეველია დევნილთა საკითხში. და მაგ ძალიან კარგად მახსოვს, როგორი მიდგომების დემონსტრირება ხდებოდა მაშინაც. ну ასევე უნდა გითხრათ რომ ზოგიერთ კათოლიკურ ქვეყანაშიც ამ ფასეულობების მიმართ აი საერთოდ გლობალური ფასეულობებზე რაც აი გლობალისტებს რაც ახასიათებთ ზოგიერთი ლიბერალურ ფასეულობას რომ ეძახიან აქ ну აი სქესების თემასთან დაკავშირებით არის სხვა შეხედულებები კათოლიკურ სამყაროში მაგულისხმობ ხო და ჩვენ ერთ ქვაფში ვაქცევთ ხოლმე ყველას და არ ვცდილობთ გაბერკვათ რატომ გულისხმობთ რომ მაგალითად დასავლეთში არის ძალიან სერიოზული კრიტიკა იდენტობის პოლიტიკის მიმართ? მაგას გულისხმობთ? ну ესეც იდენტობის რა მნიშვნელობა აქვს? სექსუალური იქნება თუ სხვა ტიპის იდენტობა იქნება? არის განსაკუთრებით ბოლო წლებში ვამსნევ ეს აფეთქება ფაქტიურად დასავლეთში ძალიან სერიოზული ინტელექტუალების რომელიც ერთმანეთასაც პოულობენ რაღაც თვალსაზრისით ნეტვორკინგი იქმნება იმის რომ დასავლეთში უკვე ღიად ლაპარაკობენ რომ ის ღირებულებები რომელსაც აი დასავლეთ რაღაცა ეთ თითქოს აპრიორი მიყვებოდა ჩვენს რო კვოტების და რაღაცების კანონები გვაქვს და ევროკავშირის მთელი რაღაცა რეგულაციები რო გადმო გვაქვს ეს საკამათო საკითხი იქაც გახდა უკვე ანუ ეს ავტომატურად არნიშნავს რომ რაღაც ბეჭედი აქვს დარტყმული რომ ეს ნამდვილად ევროპაა რა საქმეა მოდი იცი როგორ ვქნათ ეხლა მე იმისთვის რომ სწორე დიალოგი წარმართო ამიტომ იმ თემაზე ვისაუბრებ რომელიც ჩემს ყველაზე უფრო ახლობელია ამ შემთხვევაში მაგ აი მის ოთახნისი ვახსენე ეს იყო ტოლერანსის საკითხი. მე ვთვლი რომ აი არასწორი მიდგომებით როდესაც ტოლერანტობის ყველაზე მახინჯი ფორმა აირჩიეს და სახელმწიფოს ინტერესები გაწირეს, ბევრმა დასავლურმა ქვეყანამ თავი დაიყენა საფრთხის წინაშე. რადგან მე ამ თემას ვიცნობ, რასაც ქვია პოლიტიკური ისლამი და რამდგომარეობა ევროპაში, ამის შემიძლია ამაზე ვილაპარაკო თამამად. მე ვთვლი რომ
ცენტრალური და ძველი ევროპის ასე თქვა ქვეყნებმა ძალიან ძიმე მდგომარეობაში ჩაიგდეს თავი იმით რომ აი ეს ფორმა აირჩიეს ესე იგი მიდგომის ამ ადამიანების მიმართ აი რომელსაც რომელიც არასწორი ფორმა იყო და სახელმწიფო იყო სახელმწიფო სოცა ესე იგი პრაქტიკულად ყველაფრის უფლებას აძლევდნენ როგორც ეროვნული უმცირესობის თუ რელიგიური უმცირესობის წარმომადგენელს და ახლა თქვენ მკითხოთ რა არის ყველაფრის უფლება ყველაფრის უფლება ნიშნავს თქვათ რელიგიური წამსის ესე თქვათ საკულტო ნაგებობის შექმნას არ ეკითხებოდნენ ეს რა ტიპის ნაგებობაა და რაზე ელაპარაკი სასწავლებლების შექმნას არ ეკითხებოდნენ რა თავიდან იყო ყველაფრის უფლება აი რადგან ეს ასე ვთქვათ გარკვეული მორალური კანონიდან გამომდინარე რადგან ეს არის რელიგიური ინტერესების წარმომადგენელი ესე იგი მას აქვს იმაზე მეტი უფლება ვიდრე ასე ვთქვათ უცებ შეიძლება ადგილობრივს კონდეს და შეიძლება მორალურ უფლებაზე მაგრამ და არა კანონის უფლებაზე კანონის შესაბამისად იყო მორგებული სიტუაცია და დღეს ხო გეუბნებით აი ხლა როცა უყურებ როგორ რევერს აკეთებს მაგალითად იგივე შვეიცარიის ავსტრიის ხელისუფლება ბელგიის ხელისუფლება როგორ ცდილობენ სიტუაცია შეცვალონ როგორ ცდილობენ გაამკაცრონ ისე რა ვქვით აი რეგულაციები ამ თვალსაზრისით როგორ ხურავს პრაქტიკულად მეჩეთებს შვეიცარიის ხელისუფლება ზუსტად იმიტომ რომ თავიდან გაეპარათ ეს მაგრამ ხო ჯობდა რომ თავიდან მოქცეულიყვნენ შესაბამისად იმისათვის რომ პოლიტიკური ისლამის პარპაშისტვის საშუალება არ მიეცათ ევროპის სივრცეს მე ვიცი არაერთი თქვათ სივრცეში არაერთი მიუღებელი ასე ვთქვათ შეიხი ახლო აღმოსავლეთში რომელიც გაძევებული იყო საუდის არაბეთიდან ეგვიპტიდან ვთქვათ იორდანიიდან პაკისტანიდან და რომელიც ნავსაყუდელი პოვა ბრიტანეთში იქნებოდა ნუ ევროპის ქვეყნებში ზუსტად იმიტომ რომ აი მიდგომები რეგულაციები იყო ამ შემთხვევაში იმ ასე ვთქვათ მორალური კანონებიდან გამომდინარე რომელიც ევროპაში იმ წუთში იყო დომინანტური ეს ტოლერანტობის მახინჯი ფორმა მე ესე მგონია ყოველ შემთხვევაში და ამიტომ მოიყვან ეს მაგალითი და ამან ეს ქვეყნები ძალიან დააზიანა ესე იგი მან ხშირ შემთხვევაში მე საბაჭლებო მრჩება რომ სახელმწიფო მეურადი იყო მთავარი იყო აი ამ ანუ ეს ხომ მაინც მაგათ ემიგრაციის საკითხი რომელიც ძალიან ბევრ ქვეყანაში განსაკუთრებით აი რადიკალური პოლიტიკური ძალების საყვარელი თემაა ხოლმე ну ისევე როგორც ну რაღაც სპეციფიურ რაღაც აბორტები იქნებოდა რაღაც идеოლოგიური ჯგუფებისთვის საყვალ თემებს გულისხმობ. მაგრამ იქო თავარი დასავლეთში მაინც არის რაღაც ადამიანის უფლებები, იქაური მოსახლეობის ეკონომიკა. აი ადამიანის უფლებებიდან გამომდინარე ხდებოდა ამ შეთანხმების დაშვება. ხო და აი ზუსტად მაგას გულისხმობ, რომ აი რა არის მართლა ევროპული, ანუ რა ღირებულებებთანაც ჩვენ მართლაც ახლოს ვართ და აი ვექტორს თქვენ რა თავიდან ამბობთ, ვერ გავწდებით, ანუ აი ეს ვექტორისთვის ძალიან მნიშვნელოვანი რაღაც და არის გარშემო შეიძლება ესეთი ნოი ხმაური ისეთი თემებით, როგორც რაღაც ემიგრაცია იქნება თუ თქვა როგორი ურთიერთობა ექნება განსხვავებული კულტურის ან სხვა ადამიანების წარმომადგენლებს. ეგ შეიძლება მოგწონდეს ან არ მოგწონდეს, მაგრამ აი ვექტორთან რამდენად არის კავშირში. კაი კითხვა, მაგრამ მიუხედავად ამ კარგი კითხვის სიკარგისა, მე მაინც არ მინდა რომ ჩემს მიერ ნათქვამი არასწორად იყოს გაგებული. ჩემთვის ძალიან დიდი მნიშვნელობა აქვს სახელმწიფო სიძლიერის. აი რას ნიშნავს თქვენი სახელმწიფო სიძლიერე? სახელმწიფოს, რომელსაც ნებისმიერ გამოწვევას თუ არა, ყოველ შემთხვევაში გამოწვევების დიდ ნაწილს შეუძლია გაუმკლავდეს, მაგალითად კონფლიქტურ რეგიონებს, მაგალითად სასაზღვრო საკითხებს, მაგალითად მეხუთე კოლონიის საკითხებს. აი იმისთვის რომ მას გაუმკლავდეს, ხო რაღაცნაირი ბაზისური რესურსებია საჭირო, რომ ეს საზოგადოება, ну, რაღაცა კეთილდღეობაში ცხოვრობდეს. ეს კეთილდღეობა რაღაცა წესების მიღწევა. ჩვენ მაგამდე არ მივსულართ, ხო? ანუ ჩვენ გვჭირდება რაღაცა ბაზისური წესრიგი და მე ეჭვი მაქვს, მოდი პირდაპირ გეტყვით, რომ ადამიანებიც უბრალოდ ინტერესში შევიყავთ. აი მე რა დამოკიდებულება მაქვს ამ ყველაფრის მიმართ, რომ რასაც მაგალითად ევროპელები ჩვენ გვთავაზობენ, როგორც ვთქვათ, სავალდებულო რაღაცა შესასრულებელ კომპონენტებს, მათი უდიდესი ნაწილი არის დღევანდელი საქართველოსთვის საკმაოდ მავნებელი ეკონომიკურად განვითარების თვალსაზრისით, ანუ შეიძლება ერთი წამი რო არ შევიდე ღრმა ანალიზში და ბევრი დრო არ დავკარგოთ. შეიძლება ჩავთვალოთ, რომ ჩვენ თუ ისეთივე ქვეყანა გავხდებით, როგორც შვეიცარია ან რაღაც, მეორე შეიძლება ფუფუნება გქონდეს, რომ ისეთი კანონები მიიღო, რომელიც ჩვენს განვითარებას შეაჩერებს, მაგრამ როდესაც ჩვენ ეგზისტენციური პრობლემა გქონდეს, შენ ხარ ღატაკი ქვეყანა, ანუ არა თქვა დღევანდელი ევროპის 100 წლიანი ისტორია გაგავლილი, რომელიც მათ აქვს გავლილი, არამედ
ასწლიანი საბჭოთა ისტორია გაქვს გავლილი. ჩემი აზრით, ჩვენ გვაქვს უფლება, რომ კრიტიკულად შევხედოთ დღევანდელი ევროპის მდგომარეობას და იქ დავინახოთ კარგი და ავიღოთ ეს კარგი და რაღაც თვალსაზრისით დღევანდელი ჩვენი მდგომარეობისთვის არა ადეკვატურ პოლიტიკაზე უარი ვთქვათ. და ევროპა ხო მოსკოვი არ არის, რომ იმაზე უარი, ანუ რაღაცა ბრძანებასავით მივიღოთ და ჩვენი ერთადერთი შესაძლებლობა იყოს დამორჩილება, ხო? ანუ ევროპაში მათ შორის ვთქვათ ევროპის ბევრ ქვეყანაში ძალიან განსხვავებული წესრიგი არსებობს, მიუხედავად მათი რაღაც პოლიტიკური ერთობისა. ხო, და მე მგონია, რომ ჩვენ მით უმეტეს აი ის მდგომარეობა, ის სტატუსს რო ვეძებთ, ჯერ ხო იქ არც მისულვართ, ხო, გვაძლევს იმ ფუფუნებას, რომ ამ პერიოდის განმავლობაში ჩვენ ჩვენი პოზიციით შევეცადოთ, რომ რაღაცაეთ ნიგუ, ანუ მოლაპარაკებები ვაწარმოოთ, ანუ ჩვენ გვესმოდეს რა არის ჩვენთვის მნიშვნელოვანი, რა არის ჩვენთვის სასარგებლო დღეს, რა უნდა გავაკეთოთ ამისთვის და ნუ თქვათ ის რაღაცები, რომელიც ჯერჯერობით ჩვენთვის გაუგებარია, ჩვენთვის არ არის ადეკვატური, დროში, როგორც პოლონელებმა თავის დროზე, როგორც პრიბალტებმა თავის დროზე, როგორც ანალოგიური ინტეგრაციის პროცესი დაიწყეს, მათ გააკეთეს უამრავი ვალდებულება, მათ დროში მნიშვნელოვნად გადაწიეს ევროპასთან. ეს ნიშნავს, რომ ის საზოგადოებები თვითონ ამ პროცესისთვის იყვნენ თითქოს მომზადებულები. ანუ მათ ესმოდათ, რა უნდოდათ, რა ჭირდებოდათ, რა მიაჩნდათ ღირებულებად, რა იმ მომენტში ნაკლებად ღირებული მიაჩნდათ, რისი ან რესურსი არ ჰქონდათ, რომ გაეკეთებინათ და აი ამ გზით გაიარეს ეს პროცესი. და ჩვენ დავიწყეთ საუბარი მაშინ გეუბნებოდით, რომ თავარი მეთქი ჩვენი მხარეს მგონია პრობლემა. იქით გასაგებია, რომ შეიძლება ბევრი საქმე აქვს, თავიანთი უამრავი გასჭირვებიათ და ჩვენი პრობლემატიკის დეტალებში ესე ვერ ჩაძვრებიან, რა ესე რა ჩვენზე უკეთესად ვერ გაიგებენ რა გჭირს. ანუ ჩვენ უნდა ვიყოთ მზად ამ პროცესისთვის, ანუ ჩვენი მხარე უნდა იყოს და ჩვენ არა ვართ თითქოს მომზადებული, თითქოს ჩვენ არ გვესმის. აი წაგანაც თქვენ საუბრობდით, რელიგიური იქნება თუ ის სხვადასხვა კომპონენტები რა ამ საზოგადოებებში, ევროპული საზოგადოებებში, ეს ხო რაღაცნაირი კომპონენტებია, რომლებიცგან შედგება დიდი სურათი. ხო, და აი ამ დიდ სურათში მიუხედავად იმისა, შეიძლება თქვენ უკეთესად გესმით თქვათ ეს რაღაც მუსულმანური სამყარო და იქიდან წამოსული დასავლეთის პრობლემები, ჩემი აზრით ჩვენ ისიც კარგად არ გვესმის დასავლეთი როგორ გახდა დასავლეთი, ვიდრე გარშემო პრობლემები დაემუქრებოდა. რასაკურველი ხა მე მბოლოდ ერთ მაგალითი მოვიყვანეთ, ორი სხვა პრობლემებიც არსებობს, მაგრამ თუ დაუბრუნდები ჩვენ საკითხს. ერთ-ერთი რამეც უნდა გითხრათ, რომ არაერთხელ მქონია შემთხვევა, როდესაც ბრიტანელების გარდა სხვა შორის დასავლური წარმომადგენლობები ერთნაირი საზომით უდგებოდნენ ნებისმიერ ქვეყანას, ისე რომ არ და იქ ასე ვთქვათ ისე ხდებოდა ცდელობა იმპლემენტაციის იმ თავისი პროექტის პროგრამის თუ ფასეულობის. არ გონიათ რომ მათ ძალიან სერიოზული პრობლემაა? ძალიან სერიოზული პრობლემა იყო რასაკურველი. სხვაშორის ბრიტანელები ერთადერთი შემთხვევა, მე არ მქონია ყოველ შემთხვევაში, რამდენი ბრიტანელებთან მქონია საუბარი ამ თემაზე, ყოველთვის ხედავდით ჩემ წინ ადამიანს, რომელიც მეტნაკლებობით კომპეტენტურია იმაზე, რაზეც ლაპარაკობს და იცის რა არის კავკასია და რა არის ახლო აღმოსავლეთი ზოგადად. ხო, და საერთოდ უნდა ითქოს, რომ მათი სკოლა ამ თვალსაზრისით ყველაზე ძლიერი. ეს არის საკითხი. ახლა რაც შეეხება ჩვენ ამბობთ, ჩვენ რასაკურველი არა ვართ მზადმე და თქვი კიდევაც ბევრი მიზეზი არსებობს, ერთ-ერთი მიზეზი მოვიყვანეს ფსევდოკომფორტულობა ამ ერთმანეთთან გამათლა ჩხუბის. და სხვა შორის უნდა ითქვას, რომ გარდა ამისა რასაკურველი არსებობს კონსერვატორული ისე იგი მიდგომები, როდესაც ნუ შენ მიგაჩნია, რომ შენი ფასეულობა რაღაც განსაკუთრებულია, მიუხედავად იმისა, რომ ამ ფასეულობას რა პლუსი აქვს და რა მინუსი აქვს, ამას არ უყურებ, ვიდრე მოსული ფასეულობა. წინააღმდეგობას უწევ მას, ეს აბსოლუტურად ნორმალურია. მაგრამ მოწინააღმდეგე მხარე უნდა იყოს არგუმენტირებული, უნდა იყოს, ასე ვთქვათ, შესაბამისად შეერაღებული იმისათვის, რომ შენი არგუმენტები გააუნებელყოს, ხო? და ნუ ასეთი შემთხვევების ისუიერთია. ეხლა რაც შეეხება იმას, აი მაგალითად ჩვენ ხშირად გვაქვს ხოლმე აპელირება, ეს თერგდავლეულების ის თეორიის არ იყოს, რომ ახალგაზრდები, რომლებიც იღებენ თუ ადამიანები, რომლებიც იღებენ ჩვენი ქვეყნის წარმომადგენლები განათლებას სხვა ქვეყანაში, ჩამოდიან და ასე ვთქვათ, აი გაღიზიანებას იწვევს ხოლმე ეს აქრო, ჩამოდიან და თავისი იდეოლოგიის უკვე ის იდეოლოგია მიღებული აქვს და ცდილობენ ამ იდეოლოგიის იმპლემენტაციას აქვს.
ესეც თქვა არ არის გადამწყვეტი ბუნებრივია იმისთვის რომ შენ რაღაც გემონება ჩამოგიყალიბდეს პოლიტიკური ესეც გამოციწვევს აქ ხასიათის თვისებაა ესეთი რომ ნებისმიერ ვითარებაზე რომელიც შენ მეტნაკლებად არ მოგწონს აუცილებლად კამათი უნდა დაიწყო ჩხუბი უნდა დაიწყო მე აქ შემთხვევაში ორ ადამიანს შორის კამათს არ გულისხმობ მე გულისხმობ მთელ ჯგუფებს შორის კამათს თავარი რა არის ცირო ჩვენ ვართ ინდივიდუალისტების ერი რომელსაც ერთმანეთთან ესე იგი სტრატეგიულ იდეასთან დაკავშირებით თანხმობის მიღწევა გადაგვეცა პრობლემას. აი გამოთქმა არსებობს ერთი, რომ ეს უკვე ჩვენი ნაკლიკი არ არის, რომ სტრატეგიულ თემასთან დაკავშირებით ვერაფერს ვერ ახსოვთ თანხმობას. ეს უკვე ჩვენი მანგი გახსა. მანგად იქცა ჩვენთვის, ჩვენი უბედურება, ასე ვთქვათ. და აი ეს მიუხედავად ამისა რომ ასეთი მიდგომა ვიცით ვაცნობიერეთ რომ არის მაინც მიუხედავად ამისა ამ მდგომარეობაში ვიმყოფებით იმიტომ რომ ვცნობთ კომფორტულად თავს იმიტომ რომ ვამტკიცებთ მე ვარ და ჩემი ნაბადის პრინციპით მოქმედებთ ვამტკიცებთ ჩვენს ვიზავისთან რომ მე უფრო მაგარი მოგამათე ვარ და მე უფრო მაგარი ჩემი იდეები უფრო მაგარია ჩემი გამოცდილება უფრო მაგარია ჩემი ზუსტუკან მდგომი ესე იგი ასე ვთქვათ ძალა უფრო მაგარია ну а ეს არის ახლა ამის შესწავლა ძალიან რთულია გამომავალი მდგომარეობა რასაკვირველია რასაკვირველია უამრავი შესაძლებლობის პანჯერა გვაქვს მაგრამ რასაკვირველია მომზადებელი ვართ მოშევხდით ამას ყველაფერს როგორც ინსტიტუციური თვალსაზრისით ისე საზოგადოებრივი აზროვნების თვალსაზრისით საზოგადოებრივი მორალის თვალსაზრისით თუ გინდა და ისე რასაკვირველია პოლიტიკური ელიტის თვალსაზრისით ჩვენ და ხო პოლიტიკური კულტურის დონე საკმაოდ დაბალია და მიზესებზე რა სიტყვით ანუ ძალიან რთული პროცესი და ხანგრძლივი პროცესია. ხა მიზეზებზე ну, რა გითხოთ? რა გითხოთ მიზეზებზე? მიზეზები რატო ეს პოლიტიკური ვითარება? ეს წება რასაც ზანებს თქვენ, რომ კამათიაო, კამათი არის, მაგრამ კამათი არის არა თემებზე, არამედ პერსონალური თავდასხმა. რასაკვირველია. ხო და ანუ ნეტამ კამათი იყოს იმაზე, რა ვიცი, მაგალითად ევროპული ღირებულება თუ რა ვიცი, საკუთრების უფლება მნიშვნელოვანია თუ არა. ნეტა მაგაზე გქონდეს კამათი და დავხოცოთ ერთმანეთი. ანუ ხო, ჩემი აზრით ძალიან ღირებული იქნება მსგავსი ტიპის კამათები. ან არ ვიცი, უნდა გქონდეს თუ არა, როგორი სასამართლო უნდა გქონდეს, აი როგორი, ან როგორი თვითმართველობა უნდა გქონდეს. არის ეს ევროპა, როდესაც რაღაცა მერი ვერაგებს ასფალტს, თუ არ არის ევროპა. ჩვენ ხო ამაზე არ გვამათობთ. ჩვენ ხო რაღაცა სხვა რაღაცაზე გვამათობთ. ის რა არის, რაზეც გვამათობთ? იმაზე გამათოთ მე უფრო მაგარი ვარ თუ შეიძლება. იქ როგორ მტკიცდება? არანაირად დამტკიცდება, აი მაგიტო ვარ ამ რეჟიმში მეთქი რომ გეუბნები დამდენი წელი. ეს დამტკიცდებოდა როცა ერთ რომელიო მხარეს რო გაემარჯო, მეორე ხმას ყოვე აღარ მოიღებდა. ეს იქნებოდა გამარჯვებული და ეს იქნებოდა. ხო და მაგიტომაც არ თავდება ეს ჩხუბი. აი 10 წელია ჩხუბენ ნაცები და ქოცები. ხო მე თანხმებ. კი. და ანუ მეტი უფრო სწორად, ანუ კიდე უფრო ადრე დაიწყოს. ანუ ამ პერიოდის განმავლობაში თითქოს ჩანს რომ ერთი სულ მუდმივად იგებს, მაგრამ არ თავდება ბრძოლა. ანუ რა ვიცი, ქართულმა ოცნებამ რამდენჯერ უნდა მოიგო? მე ხო ახსენე კომფორტის სივრცე. ეს არის კომფორტის სივრცე. ხო და რანაირად არის? რაგანაირად ხდება, რომ ქართულ ოცნებას კი ბატონო მოწონს, მე მისი მესმის, ყველაზე თუ ვინმე მესმის, მე მესმის ქართული ოცნების, მაგრამ აი რატოსაც ჩვენ პრობლემები გვაქვს ჩვენს კოლეგებთან ოპოზიციიდან. მე არ მესმის მათი მოქმედება, იმიტომ რომ მე მართლა მინდა მოგება. ანუ მე მართლა მინდა რომ საბოლოო ჯამში ქართული ოცნება ეს არ იყოს ერთ პიროვნული მართლობის განმახორციებელი ორგანიზაცია ქვეყანაში და მეც ვიყო რაღაცა როლი რაღაცა ხო კოალიცია საბოლოო ჯამში აი თქვენ ჯერათ რომ ამ პოლიტიკური ელიტის წიაღში შეიძლება კოალიცია ზუსტად მაგას ვიძახე ბატონო მოკარო მე არ მჯერა აი რაც დავაკვირდა გავიცანი ადამიანები არ ვიცნობდი არავის ნუ ჩვენ პირველად აღმოჩნდით ესე ახლო რაღაც პოლიტიკურ ცხოვრებასთან მე ვერ წარმომიდგენი რა რომ ესეთი ადამიანები შეიძლებოდა ყოფილიყვნენ პოლიტიკოსები მართლა ანუ არაფრით ვერ ვიჯერებდი რაღაც პერიოდი ვერ ვიჯერებდი მათ შორის ვერ ვიჯერებდი ის რო იყო რა ქვია ბოიკოტის პერიოდი 20-20 საჩვენების მერე რაც იქ ხდებოდა ჩვენს გარშემო მე ვერ ვიჯერებდი უბრალოდ მე მეკონა რომ რაღაც არ ვიცი ან ეხლაც მჯერა რომ რაღაც არ ვიცი მართლა თორე ამის ახსნა წარმოუდგენელი იყო იმიტომ რომ არა გეუბნები ანუ წამოდი გადავხდეთ პარაშუტით ოღონდ არ გეტყვი მე რა უნდა გავაკეთო ხო და ანუ ესეთი დამოკიდებულებებით როგორ ანუ საერთოდ როგორ ფუნქციონირებს პოლიტიკური ცხოვრება ამ ქვეყანაში ეგეც საოცარი მგონია დაწყებული იქნება ყველაფერი შეზღუდულია დამთავრებული ესეთი უცნაური ჩხუბი და ხათრით ფუნქციონირებს ხათრით და თქვენ როგორც წეგან მითხარით გადაცემის დაწყებამდე პოლიტიკაშიც ხონიათ რაღაც გამოსწრება და აი მაგნაცილში როგორ შეაფასებდით დეგრადაციას ამ პოლიტიკური მაგრამ 90-იან წლებში ხო ჩხუბობდა ხალხი ხო საქმეზე ჩხუბობდა.
ან ბევრ შემთხვევაში საქმე კი პერსონალური ციკლია. ეხლა მაგას ნუ გამოსვენებთ, რაც საქმეზე არა იმაზე შევუდოთ. არა? საქმე კი აა მე ვიღავ 95-ე 99 წლამდე პარლამენტში და იგივე სიტუაცია იყო, რომ შეიძლება უფრო ნაკლები, ესე თქვა, გინება ისმოდა, თორედ. ხელების შლა და ჭუბი იქაც იყო გადასარევი. მე ამას ვლაპარაკე, მე აქედან დავიწყე საუბარი, დავიწყე 90-იანი წლებიდან. მე არ ვიცი თქვე რა ასაკი სახართ, მაგრამ ყოველ შემთხვევაში მე 99 წლის ესე 10-9 აპრილიდან ვარ ამ საქმეში. ხან ჟურნალისტი ვარ, ხან პოლიტიკ, ხან ანალიტიკოსი, ხან რა ვიცი რა არ მქვი, რა არ მერკვა. ეს შვიდი პროფესია გზაში გამოვიცვალე. მაგრამ ყოველთვის არ დაიგებს უბრალოდ ვაცდები. და მაგიტომაც არის საინტერესო კონცეფცია. მოდი მოკლედ მე ის მინდა გითხრათ, რომ ესე ძალიან ვიდრე პოლიტიკური კულტურის ეხლა მე ვიწყებ წელფრასას. მე თქვენ მეწყვით, რომ აბა რა უნდა ვქნათ. მე ვიწყებ წელფრასას, ვიდრე პოლიტიკური კულტურის ხარისხი არ გაიზრდება, არაფერი არ მოხდება. რა თქვენ მკითხავთ, რომ აბა რა ვქნათ? აი ამ ხარისხის ზრდას უნდა შევალიოთ ძალიან სერიოზული რესურსი. მაგრამ რთულია ეს ყველაფერი, იმიტომ რომ ახალგაზრდობა უყურებს ამას ყველაფერს, ზოგადად ახალგაზრდა პოლიტიკოსები რომ მოდიან, ზუსტად ისე იქცევიან, როგორც მაგათი წინა. ხო, მე ამოცანა მაქვს, რომ ეხლა საპოვნელი ყავს ხალხი, ეხლა უნდა უთხრათ ხალხს, რომ პოლიტიკა ესეთი კი არ არის რაღაცნაირი. მე უნდა დავპატრო, ფასკა ჩათვალეთო, წინა საარჩევნო რეჟიმში ვართ, რა. და ვეუბნებით ხალხს, რომ ხახო, პოლიტიკა ის არ არის, თქვენასაც აგერ უყურებთ, ჩვენ სხვანაირი ხალხი ვართ. აი ესენი გეუბნება, არა. მაგრამ ისა მოიცეთ. არა, კი. მოკლედ ეს არის, რომ ძალიან რთულია ამის გამოსწორება. მე ამის რეცეპტი არ ვიცი. რომ ვიცოდე, მაშინ მე თვითონ გავაკეთებდი ამას. მე უბრალოდ ეს არის ცუდი, უნდა შევცვალოთ. გაქვს რამე რეცეპტი? მე ამიტომ მე აღარა ვარ პოლიტიკაში და არის ვახტანგ. მე ჩემი რეცეპტი არის რომ მოდი ვილაპარაკოთ, ანუ მართალი, ანუ ის კი არა ხალხს რომ მოეწონება, წინასწარ ხო ყველა პოლიტიკოსს მეცის რა მოწონს ხალხს. და ჩვენ გადავწყვიტეთ თავის ძროზე, როდესაც ეს გადაწყვეტილება მივიღეთ, რომ მოდი რეცისის გვჯერა, მარტო ის ვილაპარაკოთ. სხვა არაფერი არ ვილაპარაკოთ. და აი ამ რეჟიმით რაღაც წარმატება შეიძლება დიდი არ არის ეს წარმატება, მაგრამ ნუ რო შევხედოთ ჩემი აზრით ფულს, რესურსებს და შედეგებს, ამ თვალსაზრისით წარმატებულია ჩვენი პროექტი ჯერჯერობით. ნახოთ როგორ გაგრძელდება, მაგრამ აი ეს ერთადერთი პლუსი გვაქვს ჩვენ. ანუ სხვა რესურსი, სხვა უპირატესობა არავისთან მიმართებაში არ გაგვაჩნია. გვაქვს მხოლოდ ის, რომ რასაც ფიქრობ, იმას ლაპარაკობ. და ეს არის ჩემი მეგობრები. არა, ესე როგორ არის ახლა თქვენ ამაში სხვა აზრი ჩადებით. ხართან, იმიტომ რომ ნებისმიერ ადამიანს რომ გააჩერო სხვა პოლიტიკური ძალები და იგივეს გასაც ფიქრობ, იმას ლაპარაკობო გეტყვის. გეტყვის ასე, გეტყვის. ამჯერა. და აა ეს ისინი გეტყვიან შენი ამჯერაო. ეს არის მოკლედ მოჯადოებული წრე, ესე მარტივი არ არის. მე მაგალითად თქვი რომ კატასტროფული მდგომარეობა რო არის ჩვენ განათლების სისტემაში, აი ეს არის ზუსტად საფუძველთა საფუძველი იმისა, რომ ადამიანები რომლებიც იქიდან ამ განათლების სისტემიდან მერე მოდიან საზოგადოებრივ ცხოვრებაში, მერე უკვე ალბათ პოლიტიკაში, ყოველთვის მოაქვს ის უბედურება, რაც იქ ისწავლეს. იქ არაფერი არ უსწავლია. თქვენ არის როგორ გეთახვეს? ხო. და კიდე ერთი რამე მინდა გითხრათ. ჩვენ, იცით როგორ არის ამ განათლების სისტემის გამო და საზოგადოებრივ ცხოვრების წესის გამო, პრაქტიკულად ჩვენ ესე ჰორიზონტში ვითარდებით. ჩვენ არ ვითარდებით, ესე იგი, ასე თქვა, სიმაღლეში. ჰორიზონტში მივდივართ. დონეს ვინარჩუნებთ, რაც გვაქვს აი ეს სუსტი დონე, დაბალი დონე და აი ამ დონეს ვინარჩუნებთ, მაგრამ ზევით გამითარება არ ხდება. ეს განათლების სისტემიდან იქნება, საზოგადოების მორალიდან გამომდინარე იქნება, რაც გინდა ის და არ ყი არ აღნიშნება. ხა ჩვენ აქ სერიოზული სახეებით ვართ, წელწყალს ეკეთებს რა ამბობთ ყოველ შემთხვევაში მე და ძალიან მინდა რომ მას რა ქვია, მაყურებელს მოვეწონო. ვთქვათ. და იმ დავიკიდოთ, არ მოვეწონა. ვერ დავიკიდოთ, ეხლა აი ტყუილია, როგორ თქვა ეხლა მე გა სულ რასაც ფიქრობ იმას ვლაპარაკობო, ხო თქვი? ხო და მე რასაც ფიქრობ იმას ვლაპარაკობ, და თქვენ მეუბნებით არაო, არ თქვა იგი. არა, ეგრეა. ეს ადამიანის თვისება, რაც არ უნდა თქვა მორჩი. ა ტყუილი იქნება, რომ არა, იცი რა მე ფეხებს მგიდია, მაყურებელი რას ფიქრობს? არ მგიდია ფეხებს და არც არავის არ გიდია ფეხებს. ეხლა სხვა რამე მინდა თქვა. ა თავისთავად რატო დავთანხმდი აქ მოსვლას? იმიტომ რომ საწყის ეტაპზე მე თქვენ ორგანიზაციას როგორც ორიგინალურს ვასწრებდი. ესა ხო, ასე შეფასება მქონდა. მომწონს არ მომწონს ეს მეორე საკითხია. ზოგი რამ მომწონს, ზოგი რამ არ მომწონს, მაგრამ ორიგინალური იყო. ეხლა დავინახე რომ ზოგიერთი ისეთი თემაა, რომელიც ვთვლი რომ ქვეყნისთვის აუცილებელია. მოდი ესე ვთქვათ, პრაგმატულად შევხედე. ის კი არა რომ თქვენ რასაც ფიქრობთ იმას ლაპარაკობთ. ეს მაგას მაყურებელი, დაყურებელია თუ საზოგადოება ვერ ხვდება. საზოგადოება ხვდება სხვა რამეს. ესენი ამბობენ ისეთ რამეს, რაც ხო, ჯერ ერთი ესენი ამბობენ ისე, რომ ეს არ არის გამაღიზიანებელი. უკვე კარგია.
არა, ხო ის არის, რომ გუწფერად როცა ეუბნები, ანუ მან ჩანს ადამიანი გრძნობს. ანუ ადამიანისთვის გასაგები ხდება. ეს პროცო პირად ურთიერთობაში ხარ კი, მაგრამ პირადში კი. არა, ძალიან რთული ადამიანმა ტელევიზორის ეკრანიდან დაიჯეროს ესეთ რამ, რომ ის გუწფერად ლაპარაკობს. კი ბატონო, გააგრძელეთ ხუდისი. არაფერი, უბრალოდ მე ამას იმიტომ ვამბობ, რომ ეს არის კარგი წამოწყება. მე არ ვამბობ, რომ არ შემიძლია თქვა, რომ თქვენი ორგანიზაცია ისეთი იქნება, რომელიც საქართველოს ააყვავებს, მაგრამ წამოწყებაა კარგი. პირველი ნაბიჯი, პირველი მერცხალი, პირველი მერცხალია ძალიან მნიშვნელოვანი. მე მინდა რომ სხვა ესე იყოს. მე შეიძლება სხვა პოლიტიკურ ძალას უჭერ მხარს, მაგრამ ეს იმას არნიშნავს, რომ არ დავაფასო ის, რასაც აკეთებთ. ხო და მაგრამ ეს რას ეხმარება ეს იმ ჰორიზონტალური გამითარებიდან, ჰორიზონტალურ სიბრტყეში გამითარებიდან ცოტა მაღლა წევს ვითარებას. თუ არ შექმენი სკანდალი, სკანდალი არ უბრალოდ თუ პრობლემა არ შექმენი, არემი ყურადღებას არ მოგაქცევს. სამწუხაროდ ეს ასეა, მაგრამ პრობლემის შექმნა არ ნიშნავს სულ საქციელს. პრობლემის შექმნა ნიშნავს ამბის გახმაურებას, ხმამაღალ ლაპარას, კარის გაჯახუნებას. რაღაც ისეთ მოქმედებას, რომელიც ყურადღება მისაქცევი ხდება. თუ ეს მოქმედება ქვეყნის სასარგებლოა, ჩემთვის მისაღებია და მე მხოლოდ მხარს ვუჭირ. ბევრი რამ არის ახლა ასეთი რა. რა ვიცი, რა გითხრათ, ძალიან ერთი მაგალითი მომყავს ხოლმე, რომ კაცი ისე გახდა ბრწყინვალე, გიორგი ბრწყინვალეზე ვლაპარაკობ. პრაქტიკულად სერიოზული ომი არ მოუგია და შევიდა ისტორიაში ბრწყინვალეს სახელი. ზუსტად იმიტომ, რომ იცოდა სახელმწიფოებრივად აზროვნება და ისეთ ნაბიჯით გამდა, რომ სახელმწიფო სასარგებლო იყო, ხალხისთვის სასარგებლო იყო და საქმესაც ადგებოდა საბოლოო ჯამში. და არც გარშემო ქვეყნები ყავდა გულნადგენი და ასე ვთქვათ, შეურაცხყოფილი, ან თუნდაც მათ აგრესიას ამცირებდა. ამიტომ შევიდა ეს ადამიანი ისტორიაში ამ სახელით, ბრწყინვალე. დავით აღმაშენებელი შევიდა, როგორც აღმაშენებელი, შევიდა ბრწყინვალე. აი ამაშია პოლიტიკოსის ალბათ მთავარი ფუნქცია, რომ რაც შეიძლება ღრმა და ნათელი კვალი დატოვოს, ნათელი უბრალო კვალი კი არა, ნათელი კვალი და ნათელი კვალი არის შედეგების მიხედვით ბრძოლები. სახელმწიფო უნდა იყოს აღმშენებლობის პროცესში, ქვეყანა უნდა იყოს განვითარების პროცესში, საზოგადოება უნდა იყოს ფსიქოლოგიური თვალსაზრისით მუდმივი სტრესიდან გამოსული და ჩვენ ესეთ მდგომარეობაში ვარ. და ბევრი სხვა ხა, როგორ გავაკეთოთ, არ მკითხო, ძალიან მკითხო. არა, და სულ მაინტერესებს ჩემი სტუმრებისგან. ანუ თუნდაც განსხვავებული, ანუ თქვენ ხო რაღაც ფიქრობთ, ხა ესე ხო არ არის, შეიძლება არ გინდათ უბრალოდ გითხრათ, თორე მე მართლა მაინტერესებს, როგორ შეიძლება თუნდაც თქვენი გამოცდილება, შეიძლება არასწორი დასკვნა გააკეთოთ, მაგრამ უბრალოდაც რომ ვიმსჯელოთ, ხო შეუძლებელია რომ ამ მდგომარეობიდან ჩვენ არ მე მაგალითად ჩვენ გვაქვს ვერსია, როგორ შეიძლება ამ წუთში არ ვიცით როგორ უნდა გამოვიდეთ, აი მომავალში როგორ შეიძლება, აი არც თქვენ არ ცოდნია და მე მეკითხები და როგორ უნდა გავაკეთოთ. ხო მაგითო მაინტერესებს, აბა ხა რო ვიცოდე ხო. ნუ მე ვიცი, აი მე მაგალითად დავიწყე განათლებიდან, ხო გითხარით არა? მე არ თვლი რომ განათლება არის მხოლოდ ინფორმაციის გადაცემა მასწავლებლებიდან მოწაფეზე. და მისი ახსნა. მე თვლი რომ განათლება არის სიყვარული. უნდა შეეყვარო. აი რა უნდა შეეყვარო ეს მეორე საკითხია. სამშობლო შეეყვარო, წიგნი შეეყვარო, ანბანი შეესწავლო, შეეყვარო ენა შეეყვარო, უნდა შეეყვარო. ეხლა აქ გასაგრძელებელი მნიშვნელობა რა შეეყვარებ, ეხლა ვიღაცამ შეიძლება შეეყვაროს სკოლა, მერხი და მორჩე, ხო? მაგრამ აი უნდა შეეყვარო, იცი რომ ბავშვმა სკოლა დრო დაამთავრებს, განათლების გრაფაში უნდა წერო, ამან იცი სიყვარული. ეს აი ეს არის ძალიან მნიშვნელოვანია. შეყვარებული ადამიანი ახმადია და ბევრად უფრო მარტივად იღებს საერთ და პროგრესულ აზრებს. თუ სწორად ხდები, თქვენ გვალისხმობთ, რომ ადამიანს ცხოვრებაში უნდა კონდეს ადამიანმა თავის ცხოვრებას უნდა მისცეს მნიშვნელობა და ეს აძლევს მას ცხოვრების. რა საკურველია, უბრალოდ მე ვარ, იცი როგორ ვარ, მე ვარ ზოგიერთი რეგულაციის, რეგულაციის კი არა, იდეის წინააღმდეგი, რომელიც ადამიანის განსაკუთრებულობას სახელმწიფოზე მაღლა აყენებს. მე თვლი ეს არის ორი იდენტური პარალელური ცნება. ადამიანი, კერძოდ ერთი ადამიანი და სახელმწიფო. მე თვლი რომ ადამიანების აი თავისუფალი გონიერი და თავის მეზე ორიენტირება, მეზე არა, უბრალოდ ესე იგი ყარ მიწაზე მდგომი ადამიანების ერთობა ქმნის მე სახელმწიფო. სახელმწიფო სიძლიერე განსაკუთრებით ჩვენს რეგიონში ძალიან მნიშვნელოვანია. მე გეთახმებით, უბრალოდ სახელმწიფო არის ძლიერი ადამიანი, ანუ თუ არის მსხვერპლობენ ძლიერი თვითკმარი დამოუკიდებელი რაღაც კეთილდღეობაში ცხოვრები ადამიანები, ის სახელმწიფო ძლიერია და რა უნდა შეთანხმებული იყვნენ ერთი სტრატეგიული იდეის გარშემო. ხო, ეგ უფრო ხა იერარქიაში მაღლა მდგომი რაღაც ორგანიზაციის უნარებს ხარს უნდა უჭერდეს. ხო, ორგანიზაციის უნარი ამ საზოგადოების ეს შეუძლია რომ რაღაც ერთ იდეასთან მიმართებაში დააკოორდინიროს თავისი ქმედებები.
ასაკურელად ხო ძლიერი სახელმწიფოები მონათლებელური სახელმწიფოებიც იყვნენ, ხელმძღვანელობა 5-6 კაცი იყო და ანჭინ მონები იყვნენ, ზოგადად არისტოკრატიის რაღაცა ფენა. იქ ისუ მაგალითად მე მაგაზე მაქვს ხომ სახელმწიფო ძლიერება იმდენად არის რაღაცნაირად გავრცელებული, მეინსტრიმული და სახელმწიფო ნეყოს რომ ადამიანი ავიწყდებათ ხომ ამ სახელმწიფო ძლიერებაში. მაინც მიუხედავად იმისა, რომ თქვენ არ უნდა დაი, მოდი კონკრეტულად ეხლა რა სიტუაციას გვაქვს თქვენ როგორც დამკვირვებელი, მიუხედავად იმისა, რომ არიცით გამოსავალი ხო ეს პირდაპირ გაგებით, ძალიან ბუნებრივია, რომ არა ვინმე როიცოდეს ვიყირებით ამ გამოსავალს, ხო? მაგრამ აი თქვენი ვარაუდი დღევანდელი გადმოსახედიდან შექმნილ ვითარებაში, მითხოთ ეს მინდა რომ აი უკრაინა რუსეთის ომის კონტექსტი გავითვალისწინოთ, რომელიც ცვლის რაღაც თვალსაზრისით ჩემი აზრით, მათ შორის ევროპის წარმოდგენებსაც, საგარეო პოლიტიკაზე, მეზობლობაზე, იმაზე, ბევრ რაღაცაზე ცვლის და აი ამან განაპირობა ის, რომ ჩვენ დაგვინახეს როგორც რისკის ქვეშ ყოფი საზოგადოება, რომელსაც იგივე ემუქრება რაღაც რაკეტას გვესვრიან რაღაც და მოგცეს რაღაც სტიმული, რომ ჩვენ გავაგრძელოთ მათი მიმართულებით ზიარი. ერთი წამი თავი რომ დავანებოთ ბიუროკრატიულ რაღაც მიგვიღებენ ამ წლის ბოლოს თუ ამაში. ჩვენი გზა ევროპის მიმართულებით, ვექტორიო თქვენ რა ახსენეთ. რა ვექტორით უნდა ვიმოძრავოთ? აი აქ რა უნდა ვაკეთოთ იმისთვის, რომ ეს არ იყოს უბრალოდ რაღაც კრიტერიუმებზე გალაჭკის დასმა, ან ტიჩკის დასმა. ჩვენ რა უნდა გავაკეთოთ თქვენი აზრით? აი რჩევას რაც მოგცემთ. მე ახლა ავტომატურად ხო გასაგები ავტომატურად როგი პასუხოთ ახლა ტრაფარეტულად, რომ ავტომატურად გავაკეთოთ ეს 12-ე პუნქტი. მე ეს არ არის ჩემი ორი და მაგას არ ვეტყვი. მეც არ მომ. ხო. არა, აქ ამბობენ ზოგიერთები. ხო და აბსოლუტურად მიუღებელია ჩემთვის, რომ ახლა ну, რა ვქნა ეს ვერ წარმომიდგენია, რომ 6 თვეში შეიძლება ეს გაკეთდეს, იმიტომ კი არა, რომ შეუძლებელია, იმიტომ რომ არ გამოვა ამ ქვეყანაში, მე ვიცი ეს ამბავი და წყვილია ეს ყველაფერი და რომელი ძალას არ უნდა იყოს ხელისუფლებაში, მაინც არ გამოვა. ამოცემულობაში თორე ხო დაწყებული იყო ეს 10 წლის წინა შეიძლება გამოსულიყო. რომ შეიძლება რა გამოვიდოთ. მე მაინც გონია, რომ აუცილებელია თვითონ აი როგორ გითხრათ ახლა ისეთი ვითარების შექმნა, ფონის შექმნა, რომ ეს მუდმივი ესე უმძიმესი ფსიქოლოგიური მდგომარეობა ქვეყანაში არ იყოს. მე გონია, რომ ეს ძალიან მნიშვნელოვანი ფაქტორია. რა უნდა გაკეთდეს? აი პოლარიზაციის აი როგორ გითხრათ ახლა მე რო თქო სასაცილო ვიქნები. აი მაგალითად სამართლიანობის აღგენაზე რო ვლაპარაკობდი ამ წლის განმავლობაში, რის გამოც მოხდა ჩემი ასე ვთქვათ სამოსლო მართველი ძალიდან. ეს რო გაკეთებული იყო, შეიძლება ბევრად წინ წაწეული ყოფილიყავით. რეცეპცია. რას გულისხმობთ თქვენ სამართლიანობის? სამართლიანობა უნდა მისცემოდა შეფასება ყველა იმ ადამიანის თუ იმ ორგანოს ქმედებას, რომელიც მას ჩაიდინა გარკვეული დანაშაულის სისხლის სამართლის სხვადასხვა დონეს. არ იყო დაჭერა ყველასი აუცილებელი. თავარი იყო მისცემოდა შეფასება. და არ მომხდარიყო კოჰაბიტაციის ის მახინჯი ფორმა, რომელიც მოხდა. ან თქვენ ფიქრობთ, რომ იმის გამო ეს შეფასებები არ მოხდა? ანუ საჯაროდ არ გაირჩა ისტორია. და ფაქტობრივად ჩვენ დღეს საზოგადოებას აქვს ორი სხვადასხვა ვერსია 2000-იანი წლების საქართველოსი, მოდი ასე ვთქვათ. დღემდე ეს ანუ ეს ფაქტორი არის მთავარი განსაზღვრული ერთ-ერთი მნიშვნელოვანი. ამ ორ ჯგუფს შორის კონფლიქტი არ წყდება? უმნიშვნელოვანი. კაი. აი, მან დავარ წაღლისთავი დამარხული. კონფლიქტი ამ ორ ჯგუფს შორის არ წდება კი არა, საზოგადოებას და პოლიტელიტას შორის არ წდება. ეგ არის მთავარი. საზოგადოებაში არის უამრავი უკმაყოფილო ადამიანი. როცა ადამიანების მასა აკრიტიკულს უახლოვდება წინა და დღევანდელი ხელისუფლების მიმართ უკმაყოფილებით და იმედგაცრუება, რომ ასეთი ხარისხის არის ძალიან ცუდია. ეს მე ჩდება ყველაფერს, აგრესიაში გამოიხატება, ნიჰილიზმში გამოიხატება, რომელი ერთი კითხვა. ეს ესია. დააგვიდი დღევანდელ საზოგადოებას, დააგვიდი დღევანდელ სოციალურ ქსელებს. სოციალურ ქსელებს ხო ნაწილობრივ რო სარკია, ნაწილობრივ მთლიანად არა, მაგრამ სარკია იმ განწყობებისა, რომელიც საზოგადოებაში არის. შეიძლება ასეთი მასა იყოს საზოგადოებაში, რომელიც ერთმანეთს არ დაპირისპირებს. აქ პოლიტიკური ელიტის არსებული დაპირისპირება ძალიან მნიშვნელოვანია, სერიოზულია, მაგრამ შემთთვის მაგალითად არანაკლებ მნიშვნელოვანია საზოგადოებაში არსებული დაპირისპირება. აი ერთხელ ქონდა ეს ჩვენ უკვე ზვიად გამსახურდი ეს პერიოდში, რომელიც როგორი ტრაგიზმით არის სავსე გახსოვთ ალბათ ახლა, ხო? როდესაც საზოგადოება ოჯახებში ერთმანეთს არ ელაპარაკებოდნენ, ზოგი ის იყო, ზოგი ეს იყო. დაახლოებით იგივე სიტუაციაა დღესაც.
და როდესაც ასეთი მაღალი ხარისხის დაპირისპირება ხელისუფლების და პოლიტელების და საერთოდ ინტელექტუალური ისე თქვა საზოგადოების პირველად ამოცანა ამ დაპირისპირების ჩახშობა, განსაკუთრებით საზოგადოებაში არსებული დაპირისპირების ჩახშობა. როგორ ხდება ხოლმე საზოგადოებებში ესეთი დაპირისპირების თუნდაც მოდერაცია? მარტივი ამბავი გითხრათ ხო, როგორ ხდებოდა საერთოდ, როგორ ხდებოდა ავტორიტარულ სახელმწიფოებში? ძვლის გადაგდებით. როგორც წესი ესია, თუ სიმართლის ლაპარაკინა ესია, ძვლის გადაგდებით. რადგან ავტორიტარული სახელმწიფო არა ვართ, მაშინ კანონის აღსრულებით. ეს ხო აქსიომა. ან ზვალი უნდა გადაუგდო და ვიღაც შეწირო, ან ჯგუფი შეწირო, ან კანონი უნდა აღასრულო. როცა არც ეს არ აკეთებ, აუცილებლად იქნება. და სხვა რეცეპტი არ არსებობს. ან ზვალი, ან კანონი. მეტი რა უნდა გააკეთოს სხვა? ماشي, ან და უნდა გაჩნდეს მესამე ფაქტორი, ეს არის საერთო უბედურება. ომი დაიწყოს, მაშინ რასაკვირველია, როგორც იტყვიან, ომი ყველაფერს ჩამოწერს. სხვა რეცეპტი არ არსებობს. ის კერო რომ მე არ ვიცი, არ არსებობს უბრალოდ. აჰა. ან ძვალი, ან კანონი, ან ომი. Ну, სავარაუდოდ, ანუ რაღაცა წესრიგი ყველაზე უფრო მისაღები ვერსია ამ ყველაფრიდან და ხო და აი წესრიგისკენ მოძრაობა პოლიტიკური დიალოგის დაწყების გარეშე წარმოუდგენელი მგონია, რაღაცა დიალოგის დაწყების გარეშე წარმოუდგენელი მგონია და მაშინ გამოდის, რომ ჩვენი ვერსია არის ესეთი, მე გეტყვით მაშინ ჩვენი ვერსია. აბა. რომ ახალი ხალხია საჭირო. ზოგადად ახალი ხალხია საჭირო, იმიტომ რომ დღევანდელი აი პოლიტიკური სპექტრი რაც არ უნდა კარგი გაუკეთო, არ ვიცი, აი რა ვიცი, რა შეიძლება, აი შარმიშელი იყო სამჯერ. მოვიდა, გასაგები, მოვიდა ადამიანი ახალი. თქვა აი რა კრიტერიუმით არჩევ? მე არ ვარჩევ, ანუ მე რას ვიზახე ცით, რომ აი მე კი არ ვარჩევ. მე ფიქრობდი, რომ აი პირველად რომ ჩატარდა 20-20 არჩევნები 1%-იანი ბარიერით, სადაც უბრალოდ ჩვენაი და რაღაცა პარტიებს სიტყვა და რაღაცა შანსები გაუჩნდა. ეს არის, ეს იყო რაღაც 1 წლით ადრე ამ არჩევნებამდე ადამიანების თავებში ეს იდეა არ იყო გამზადარი. შემთხვევით მოხდა, მოდი ასე ვთქვათ, შემთხვევითობის ამბავი 19 ივნისის მას გულისხმობ მოვლენებს და აი ეს მრავალფეროვნება, რაღაც უცნაური მრავალფეროვნება, მაგრამ ვიღეთ. და წარმოიდგინეთ, რომ ჩვენ თუ რაღაცა პერიოდის განმავლობაში ამ სტანდარტს შევინარჩუნებთ და არ წავალთ კიდე უარეს პოლარიზაციისკენ 2028 წელს, როცა 5%-იანი ბარიერი გვემუქრება. მაგალითად ისეთ ადამიანებს, რომლებიც რომელიღაც სფეროში არიან პოპულარულები, აი ცნობილი ექიმია, ცნობილი იურისტია, 20,000 კაცი ნაცნობი, რომელიც იტყვის, ეს კაცი კაი კაციაო. შეიძლება აღმოჩნდეს, ანუ ჩვენ შეიძლება მივიღოთ ისეთი ადამიანები პოლიტიკაში, რომელიც პოლიტიკის შესახებაც ბევრი არაფერი არ იციან. ანუ მე იმედს ვამყარებ არა პოლიტიკოსებზე, რომლებიც არ ოდის მე ყოფილან, ან არამედ როცა საერთოდ არ ყოფილან პოლიტიკოსები. ასეთი ადამიანების შემოსვლა და ამათთვის კარების გახსნა, მე მგონია, ერთადერთ საშუალებად, თორე წინააღმდეგ შემთხვევაში ვის ველაპარაკოთ ეგეც არ ვიცით. არა, რა თემაზე ველაპარაკოთ, იმიტომ რომ ამ ხალხს უბრალოდ არაფერი არ უნდა, გარდა ერთმანეთთან პერსონალური დაპირისპირების და რაღაც გამარჯვების მოპოვებას, მე უკეთესად ვიჩხუბი, ან რაღაც მე უკეთესად რაღაც ვქენი. და ანუ მე ცოტა უტოპიური. თქვენ როგორ ფიქრობთ, ანუ ეს ასე თქვა ჩვენი საარჩევნო სისტემის ესეთი რეფორმა მოგცემდა თუ რა საშუალებას, რომ ამ სფეროში ახალი ადამიანები გვეხება? არ ფიქრობთ ესე? ახალი ადამიანები ყოველთვის იყო ხოლმე საარჩევნო სიებში. ხო, სიებში. რატო და იმიტომ რომ ესე იგი ჭიპმოჭრილი პოლიტიკოსები ყოველთვის ცდილობდნენ, რომ ეს ყოფილიყო ერთგვარი ტორზე კრემი ზემოდან ხალხის საზოგადოების გულის მოსაგებად. ეს სინამდვილეში იმათ მართვის საშუალებას არავინ არ აძლევდა. გარდა მაგისა, აი მაგალითად ავიღოთ პარლამენტის წევრი ლაური მანაგაძე, ხო, ცნობილი ექიმი, აკადემიკოსი. ის კი იყო ექიმი, მაგრამ ის პოლიტიკას ვერ ქმნიდა, იმიტომ რომ ჯერ დაკავებული იყო თავის პირადი მოვალეობით და უზარმაზარ უწყებას უძღვებოდა სამედიცინო სავანტყოფოს უძღვებოდა, არ ეცალა ამისთვის. ის ექიმი იმით არის ცნობილი, რომ კარგი დასტაკარია და იმას უნდა იმ მომენტში გაუჩნდა ინტერესი, რომ არ ვიცი, სავანტყოფო უნდა გააკეთოს, რაღაცა რეგულაცია უნდა მოიცეს, რაღაცა უნდა რა. ეხლა მეც პრინციპში მე ვიყავი ჟურნალისტი, ხო? მე თხოვეს რომ ყოფილიყავი. დაანახავდა იქნებოდით მაშინ? არა, არ ვიყავი დაანახავდა. 40 წლის გავხდი იმაში, რა ქვია, პარლამენტში. მაგრამ ნუ მეც მომწყვიტეს იმ საქმეს, ჩემი პროგრამა მქონდა, ყველაფერი მომწყვიტეს, დამაყენეს დაწმინდაზე მაჟორიტარობის კანდიდატად. ხო, მაჟორიტარი ვიყავი დაწმინდაზე.
ხო და და პრინციპი ჩამოშორდი ჩემს საქმეზეთ, მაგრამ ნუ მეორე პროფესია შევიძინე, მე გავხდი ექსპერტი კავკასიის საკითხებში. კავკასიოლოგიით დამინტერესდი მოკლედ. კაი, ხო მაგას ჩემი ისტორიას თავი გავანებოთ. ჩემი ბიდურები მეყოფა. ხო და მე ის მინდოდა მეთქვა რომ მოკლედ ბევრი რამ არის რთული გასაკეთებელი ეგ, მაგრამ კი ბატონო გაკეთდეს ახალი ხალხი, კი ბატონო. უბრალოდ მე არ მეჩვენება რომ ეს არის გამოსავალი, მაგრამ იმისთვის რომ ნელ-ნელა პოლიტიკური კულტურას ზრდის პროცესს ხელი შეუწყოთ, ალბათ ივარგებს. Ну, ეგეც რაღაცაა რა. კი. Ну, ყოველ შემთხვევაში ჩვენ ხო შეუძლებელია განჭრიტოთ მომავალი. ჩვენ შეიძლება ვთქვათ, რომ ასეთი წესრიგით უფრო მეტი შანსი არსებობს, რომ რაღაცა მოხდეს. კი ბატონო. ანუ სულ ამას ვიძახით, თორემ ის მაშინ ის უნდა იყოს ვანგა უნდა იყოს, რომ რადგან გამოიცნო. მაგრამ ყოველ შემთხვევაში განათლების თემას მაინც გადახედეთ ერთი ორჯერ. კი ბატონო. აი რა თემა არის კიდე თქვენი აი ბოლოსკენ რო კითხოთ თქვენთვის ყველაზე ისეთი მნიშვნელოვანი პრობლემა, რომელიც ჩვენ შეგვიძლია აქ საქართველოში გადავწყვიტოთ. ევროპასთან მიმართებით. ხო, რომელიც აი მართლა კიდე რაღაცნაირად ჩვენ შესახებ წარმოგდგეს. მე მაგალითად გონია რომ ერთ-ერთი აი ესეთი თემა არის რუსეთ-უკრაინის ომთან დაკავშირებული პოზიცია. აი თქვენ როგორი პოზიცია, როგორი გონიათ, როგორი პოზიცია უნდა ქონდეს საქართველოს განსაკუთრებით თავრობას, იმისათვის რომ ის აღქმული იყოს, არა ისეო ორ მაგათ თუ რაღაც ორნაირად, არა როგორც პრეზიდენტი იქცევა და რაღაც თავრობა იქცევა, არამედ როგორც პროევროპული ხელისუფლების თუ რაღაც ხელისუფლების ადეკვატური დასავლური პოზიცია. აი ეს როგორ უნდა ყოფილიყო? მაგაზე თუ შეგიძლიათ რომ იცით რა შეასახმე. მოდი ჯობია კითხვა ჩემთვის არ დაგესვათ, იმიტომ რომ სამწუხაროდ მე განმეკუთვნები იმ კატეგორიას ადამიანებისა, რომელმაც აი ამ უსაფრთხოების საკითხებში ცოტა მეტი იცის ვიდრე ჩვეულებრივი მოქალაქე. და ამის გამო? ამის გამო მიჭირს ხოლმე ასე ვთქვათ გადმოცემა, იმიტომ რომ მე თუ ეს თქვი, იმათ გვარებს ვერ დავასახელებს სახელებს, ზოგ შემთხვევაში ფაქტებსაც. იმიტომ რომ ზოგ შემთხვევაში რბილად რო ვთქვა, ძალიან რბილად, ზოგიერთი ჩვენი მეგობარი არაკეთილ სინდისიერად მოგვიცა. აქედან გამომდინარე, ხელი შეუწყო იმ ვითარებას, რაც აქ საქართველოს შეიქმნა, რომელიც აი კულტურული თვალსაზრისით ჩემთვის მიუღებელი იყო რა, ეს გამოხატვის გამოხატოზე უბრალოდ. ეხლა მე შეგნებულად აბურდულად ლაპარაკობ, რომ რთულად გაიგოს სპენელმა რას ვამბობ. და ხო, რატო იცი რომ აი როცა მეკითხებიან ასეთ რამეს, რომ როგორ უნდა მოქცეულიყო საქართველოს ხელისუფლება, თავისთავად იმასთან იქიდან გამომდინარე, როგორც მოიქცა ზოგიერთი ჩვენი მეგობარი და რა წინანდებას დააყენა. მე მხოლოდ ერთ რამე შემიძლია 4 მარტს მაგალითად. მეტრო საქართველოს ხელისუფლება აბსოლუტურად სწორედ მოიქცა. გამახსენეთ რა ხდებოდა 4 მარტს. 4 მარტს ვერ გაგახსენებ. უბრალოდ გამგებმა რომ გაიგოს, იმიტომ ვერ გაგახსენებ 4 მარტს რა ხდებოდა. აი ძალიან არასასიამოვნო ეპიზოდი იყო, აი ომში ჩართვასთან დაკავშირებით რო არის ლაპარაკები, აი ეს იყო ერთ-ერთი. ხო და მე ის მინდა გითხრათ, რომ უბრალოდ საქართველოს ხელისუფლების გამოცდილება რო კარნახობდეს უფრო სხვანაირად მოქცე, რო კონდეს უფრო მეტი გამოცდილება, აბა სხვანაირად მოიქცეოდა. მოკლედ აქ შეიძლება და ბევრად უფრო დიპლომატიურად, გონივრულად და გააზრებულად და მოქნილად მოქცევა. აი ეს მინდა გითხრათ საბოლოო ჯამში ამდენი სიარულით აქ ამ გარშემო ამ საკითხისა. და კიდე, მაგრამ კიდე ერთხელ ვიმეორებ, რომ მე თუ დამიჯერებთ, ესე იყო. ბარიკადის ორივე მხარეს იყო ადამიანები, პოლიტიკური ჯგუფები, რომლებსაც ძალიან უნდათ რომ საქართველო ამ ამბავში ჩართულიყო რაღაცა ფორმით. ან თქვენ მე დამაინტერესებს ეგ თემა და ზოგადად მგონი რომ ყველა საინტერესებს რა, ანუ აი ეგ კონკრეტიკა რა, რა ხა თქვენ უარსაოთ, რა აზრი აქვს მაგალითად მაგით? არა, ნუ აი ბოლოდ მე შემილია ეს. მაშინ ბოლო კითხვას დაგისვათ, რომელიც მაშინ ჩვენ გვეხება, ანუ ჩვენ როგორც აი პოლიტიკურ ჯგუფს ვთქვით, თქვენ თვით რომ რაღაცა თვალსაზრისით თქვენ ამბობთ რომ აფასებთ რომ რაღაც ვაკეთებთ. კი. მაშინ აი ჩვენი პოლიტიკური ჯგუფის მაგალითზე რო თქვათ, ჩვენ მაინც გვითხარით თქვათ როგორი იქნებოდა ასეთი პოლიტიკური ჯგუფების, ამ ტიპის პოლიტიკური ჯგუფების ქცევა აი ამ ევროინტეგრაციასთან თუ რაღაც აი საქართველოსში რაღაცა პოლიტიკის რა ქვია, გაჭედილია თუ რა დავარქვა, არ ვიცი. აი როგორ შეგვიძლია გავაცოცხლოთ ან რაღაცნაირი სტიმული შევიტანოთ? მაშინ თქვენ ახალგაზრდობის სერიოზულმა ნაწილმა დაგიჭირეთ მხარი მარჩევნებზე. თუმცა მოხდით პარლამენტში, ეს ჩემთვის იმ ცნობილია.
შეინარჩუნე თუ არა აი ეს მხარდაჭერა აი ამ კატეგორიის ადამიანების. ჩვენ დაგვემართა კატასტროფული ამბავი არჩევნებიდან სულ რაღაც ერთ თვეში პარტია დაიშალა და ნუ ესეთი უნიკალური შემთხვევაა რომ საქართველოსნაირ ქვეყანაში რაღაც ორი ერთი და იგივე დასახელების, ერთი და იგივე რაღაც თემების ქონა რაღაც ორი პარტია გაჩნდა. რამაც აი სრული კატასტროფა გამოიწვია ერთი წლის შემდეგ არჩევნებზე, 21 წლის არჩევნებზე. ფაქტურად ორივემ დავკარგეთ 25% წინა არჩევნებიდან ხმების და ნუ ფაქტობრივად დაინგრა ის ნაშენები ამბავი, მაგრამ ამის მერე ჩვენ ერთი წელი კიდევ ვიმუშავეთ და ფიქრობ, რომ კიდევ ორი წელი თუ ვიმუშავეთ, ჩვენ რაღაცას აუადგენთ და კიდეც გავაუმჯობესებთ, მაგრამ მარტო მაგაზე ხო არ არის, ანუ მარტო არა, კითხვა დავსი პასუხი ხომ მივიღე, ხომ იგი პასუხი. მე მინდა გითხრათ, რომ აი სიტუაცია საკმაოდ რთულია. თვლი რომ ახალგაზრდობასთან მუშაობა თქვენი პარტიის გარკვეული მისია. რადგან აი მაშინ მხარი დაგიჭირეთ ახალგაზრდებმა და ეს არის თაობა, რომელიც პრაქტიკულად დღეს საქართველოში არის უპატრონოდ მიტოვებული, ორიენტირების გარეშეა დარჩენილი. დიდ მასაზე ლაპარაკობ ხარ, რაღაც ნაწილზე არა და პოლიტიზირებულ ნაწილზე არა. აქედან გამომდინარე, როცა სიტყვა მისიას ვახსენებ, აქ დიდ მნიშვნელობას უდებ ამაში. და თვლი რომ რადგან ის იდეოლოგია, რომელიც თქვენ ახართ, ის სიმატარებელიც თქვენ ახართ, საზოგადოების ნაწილს და ახალგაზრდულ ნაწილს მოწონს, რაღაც ნაწილს, აუცილებლად უნდა შეინარჩუნოთ და გააგრძელოთ. ეს ერთი, რა უნდა გავაკეთოთ თუ რომ ითხრათ. გარდა ამისა, ამ ხალხის მეშვეობით, თუ ამ ხალხისთვის, ამ ახალგაზრდებისთვის მისაღებია თქვენი მიდგომები, მაშინ ესენი უნდა გახადოთ თქვენ, ასე ვთქვათ, მიმტანებად თქვენი ამბისა და იმ ევროპასთან დაკავშირებულ საკითხს რომ მითხარით, იმ იდეოლოგიისა, რომელიც თქვენ ასე ვთქვათ, რომელიც დემონსტრირებას ახდენთ ევროპასთან მიმართებაში, ესენი უნდა იყვნენ ამბების გამტები, აგიტატორების ყველანაირად რო ვთქვათ. ეს ძალიან მნიშვნელოვანი თემაა. იმიტო კი არა, რომ აქ ვინმე ევროპას ერთში არ დაეჯეროთ ერთი წამით, რომ ხელისუფლებაში მართლა არ უნდათ ვიღაცას, რომ ევროპასთან ურთიერთობა იყოს ასე თქო უფრო ახლო და ევროპის ევროკავშირის წევრი თუ რა სხვა ვიყოთ. არ არის ეს საქმე. მე ნამდვილად შემიძლია ეს გითხრათ, თუმცა მიუხედავად იმისა, ზოგიერთი პოზაში დგას უცნაურად ვერ გაიგებ რა. მაგრამ ყოველ შემთხვევაში აქ ლაპარაკი, მე დარწმუნებული იმაზე ხო არ იქნება მარტო ლაპარაკი, თქვა თქვენი ემისარი თუ იქნება. რომ ეს არის ევროპა კარგია და რანჩენი ცუდია, ხო არ იქნება ლაპარაკი გასაკურველი. ის მე ჩემთვის კარცუძე არ არის ლაპარაკი, ჩვენ გჭირდება ეს ნაპიჩი. რადგან გჭირდება, ამიტომ აი ესე და ასე უნდა, ასე ვთქვათ, ვიაზროვნოთ და ვიფიქროთ და ვიმოქმედოთ. არა მარტო იმის გამო უნდა მოვითხოვოთ ჩვენ უნდა შევთავაზოთ. არა მარტო ის უნდა მოგწონდეს ჩვენ უნდა მოვაწონოთ. იმისი რაც არ მოგწონს პირდაპირ უნდა მივახალოთ. ოღონდ კი არ მივახალოთ, უნდა უთხრათ. იმისგანაც უხეშად ნათქვამი არ უნდა ავიტანოთ. ის დიალოგის ფორმაში უნდა იყოს. მოკლედ პროცესი უნდა იყოს და ამ პროცესის შემდეგ შემადგენელი ნაწილი ახალგაზრდობა თუ არ იქნება, ვინ იქნება სხვა. ანუ თქვენ ფიქრობთ, რომ უბრალოდ დემოგრაფიაზე განვა. ჩვენ ახლა თავიდან ბუნებრივად მხოლოდ ახალგაზრდობაში შეუდარებლად დიდი ხარდაჭერა ქონდა, მაგრამ მე ფიქრობ, რომ ჩვეულებრივად რაც დრო გადის, ასაკიც რაღაცნაირად იბლარება და ნებისმიერი ასაკის ადამიანი იგებს იმას, რასაც ლაპარაკობს. ну მე ახალგაზრდობაზე მაგაცეთ დანიშნულებს ვიხედეთ თუ კიდე ძალიან დიდი მადლობა. ანუ კარგი იქნებოდა რომ თქვენ უფრო ესეთი გახსნილი ყოფილიყავით და უფრო ჩაგედილი ცხოვრება მასწავლა. ხო, მაგრამ ძალიან დიდი მადლობა მობძანებისთვის, საუბრისთვის, წარმატებებს გისურვებ და იმედი მაქვს რომ მომავალშიც ჩვენ შეგვეძლება რომ გავცდებზე უფრო ღიად ვიმსჯელოთ. მაინც ამ სიტყვას ღიად. დიდი მადლობა.